ამ ვიდეოში მე მინდა ბაჩოს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, რომლის დამსახურებაც არის, რომ დღესდღეობით ჩემი სოციალური მედია რა აქტივობაზეც არის და რა როგორც არის განვითარებული და წინ წასული, სწორედ რომ ბაჩოს დამსახურება არის. ის რო არ ყოფილიყო, ალბათ ასე ფიზიკურად არ იქნებოდა, იმიტომ რომ სრულიად სხვა წარმოდგენა მქონდა, სრულიად სხვანაირად წარმომედგინა, რომ აი დავდგები ვიდეოს გადავიღებ, რაღაცას ჩავწერ და ვსო, დავდებ და ეგ არის რა, რაღაცა, მაგრამ ვაფშე არ არის ასე, სრულიად სხვანაირად არის და მე პირადად საკუთარ თავზე გამოვცადე ეს ყოველივე. მისი მეთოდებით, როგორც კი გავაკეთე, მისი რჩევებით, როგორც შევქმენი ვიდეო, მისი რჩევებით, როგორც მივყევი და ვაკეთებ ეხლაც და ვაგრძელებ ამ კონტენტს, გაათმაგდა, გაასმაგდა და სრულიად სხვა მასშტაბებზე გავიდა. ისეთ მასშტაბებზე გავიდა, რომ რეალურად არც კი წარმომედგინა. ეს ეხლა ჩემ თავს რო გადავხედო, ერთი თვის უკან და თვენახევრის უკან რა დონეზე ვიდექი, რა ხედვა მქონდა და ეხლა რანაირადა ვარ, როგორ ვარ და რას ვაკეთებ, ვფიქრობ, რომ აი 90%-ით რადიკალურად შეცვლილი ვარ და მაგისთვის შენ ძალიან დიდი მადლობა ბაჩო და ყველას ვაფშე ყველას მოუწოდებ იმ ადამიანებს, ვის ინტერესიც არის, რომ სოციალურ მედიაში რაღაცას მიაღწიოს, სოციალურ ქსელში უფრო აქტიური გახდეს, საინტერესო კონტენტი შექმნას და წინ წავიდეს, ვფიქრობ, ყველამ უნდა იცოდეს, რომ სწორედ ბაჩო გჭირდებათ და მისი დახმარებით ეს ყველაფერი ბევრად უფრო მარტივი იქნება, ბევრად უფრო ადვილად მიხვალთ და მიაღწევთ, ვიდრე შეიძლება თქვენ რაღაც დონეზე, რაღაც გზის შემდეგ მიხვდეთ, რომ თურმე ასე უნდა გაგეკეთებიათ. ამიტომაც პირველ რიგში ძალიან დიდი რეკომენდაცია ჩემგან ბაჩოს და მერე კიდე ძალიან დიდი მადლობა, რომ გვერდში დამიდგა და დღესდღეისობით ისე ვაკეთებ და ვაგრძელებ და ისე მივდივარ წინ, რომ მისი დამსახურების გარეშე ეს არ იქნებოდა. მადლობა შენ ბაჩო.